გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მაესტრო გიორგი გოჩელეიშვილი, თქვენ კი იმყოფებით ჩენელზე გამა და ჩვენ ვიწყებთ. უპირველეს ყოვლისა ეს ვიდეო მინდა დავიწყო იმ ამბავით, რომ ჩვენ გადავწყვიტეთ გამას შემდეგი შესარჩევი შეჯიბრის თარიღის ოდნავ წინ გადაწევა. შეჯიბრი ჩატარდება 2 აპრილს. ეს არის იმასთან დაკავშირებული, რომ სამწუხაროდ ჩვენი კლუბი ვორიორსის დამაარსებელი კოტე ჩაჩავა გარდაიცვალა. ამიტომ ჩვენ წინაკვირას უბრალოდ არ ქონდა არც იმის ენერგია, სურვილი და საშუალება, რომ სათანადოდ მიგვეხედა ორგანიზაციულ საკითხებს. ამასთან დაკავშირებით მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ შეჯიბრი ჩატარდეს ერთი კვირით, მოგვიანებით 2 აპრილს. როგორც წინა ვიდეოში ვთქვი, გაყიდული ბილეთებიდან მოგების 50% გადაერიცხება უკრაინაში დაზარალებულ ხალხს რუსეთის აგრესიისგან. ამიტომ გთხოვთ, რომ დაგვეხმაროთ და დაეხმაროთ ჩვენს პროექტს იმით, რომ ბილეთს შეიძენთ და ამითი ასევე დაეხმარებით უკრაინელ ხალხს, რომელიც დაზარალდნენ რუსეთის აგრესიის გამო. როგორც არაერთხელ მითქვია, ჩვენ გვესმის თქვენი და რამოდენიმე კომენტარში და პირად მესიჯში წავიკითხე, რომ იმის მიუხედავად, რომ ბილეთის ფასი დავაკელით 80-დან 50 ლარამდე, მაინც თვირიალ ბევრი მწერთ. ამიტომ შევიმუშავეთ ასეთი სამოტივაციო სქემა, რომელიც ჩვენს გარკვეულ სიმყარეს და დაჯერებას მოგცემს იმაში, რომ ქმედებები სწორად დავგეგმოთ და ასევე თქვენს შეგეძლებათ, რომ ფასი მოიგოთ. ესე იგი, გამას ბილეთს თუ შეიძენთ წინასწარ, ან დღევანდელ დღიდან და 21 მარტამდე თუ შეიძენთ ბილეთს, თქვენ შეგეძლებათ ის იყიდოთ 40 ლარა. 21-დან 28 მარტამდე თუ შეიძენთ ბილეთს, თქვენ შეგეძლებათ მისი ყიდვა 45 ლარად. ხოლო თუ შეიძენთ ბილეთს 28 მარტიდან და შეჯიბრის ჩატარების დღემდე, მაშინ 50 ლარი. ამიტომ იყიდეთ ბილეთები წინასწარ, რომ მიიღოთ სათანადო ფასდაკლება. ეხლა კი რა შეეხება თვითონ გამას მონაწილეებს. თქვენ როგორც ნახეთ, წინა შეჯიბრის მომზადების ფარგლებში და ახლაც ჩავატარეთ რამოდენიმე შეხვედრა მებრძოლებთან, ანუ ამ შეხვედრებს აქვთ ღია ვარჯიშის სახე, სადაც ერთად ვარჯიშობთ, ხალისობთ, სპარინგობთ, ვუტყავთ ერთმანეთს და ასე შემდეგ. მინდა ხაზი გაუშვა, რომ მე პირადად უმეტეს მებრძოლთან მისპარინგია, მე პირადად ვარჩევ მათ ამ შეჯიბრების, ამ ღია ვარჯიშების მეშვეობით. ვუყურებ მათ ზოგად ფიზიკურ კონდიციებს, ბრძოლის უნარიანობას და ტექნიკურ აღჭურვილობას. ამიტომ ამ შაბათს არ იქნება გამონაკლისი, კიდევ ერთხელ ჩატარდება დიდი ღია ვარჯიში, სადაც ყველა გამას მონაწილეს, ბავშვებში ვინც იმონაწილეობთ და გინდათ უბრალოდ დაესწროთ, ნახოთ ჩვენ ძალიან გვინდა თქვენ ნახვა, გთხოვთ მობრძანდეთ შაბათს 3 საათზე კლუბ ვორიორში. ეს არის ნინო რამიშვილის 20 ნომერი ზიურის კორტებთან. ამ შაბათს 3 საათზე. ასევე გთხოვთ მობრძანდეთ ყველა იმას, ვისაც ქსურთ მიიღოთ მონაწილეობა და გინდათ შემდეგ შეჯიბრში ან კიდე მომავალ შესარჩევ შეჯიბრებში მიიღოთ მონაწილეობა. და რა თქმა უნდა, მობრძანდით ყველა ის, ვინც უკვე დავადასტურე და ვისაც გეკონტაქტებით. და ყველა ის, ვინც კომენტარებში აქ წერთ, რომ რაღაც ჩხუბის დონე არ მოგწონთ, რაღაც არასწორად იქნევენო ხელებს და ასე შემდეგ. მიუხედავად იმისა, თუ არც გინდათ გამაში მონაწილეობა,
თქვენ შეგიძლიათ მოხვიდეთ ღია ვარჯიშზე და გვაჩვენოთ კლასი. ჰეიტერებსაც პირდაპირ გეტყვით. თუ თქვენ ასეთი მაგარი ბრძოლა შეგიძლიათ, მობრძანდით ჩაბათ 3 საათზე და მაგრამ ცემეთ. მაგრამ არ დაგალწეთ ცემა მორევაზეა. რაც თავარია, ამ შაბათს გაჟღერდებიან წყვილები და მოხდება თქვენთან კონტრაქტებზე ხელის მოწერა. ამიტომ ყველას, ვისაც სურვილი გაქვთ, ვისაც იმედი გაქვთ, რომ მოხდებით გამაში, ყველა, სულ ყველა, აუცილებლად ჩამოდით კლუბ ვორიორში ამ შაბათს 3 საათზე. დავძაბოთ. დროა უკვე.